გამარჯობა, ჯეიმერა და დღეს მოკლედ უნდა გავიაროთ Tower for free. აი ეს tower-ი უნდა გავიაროთ. რინგო, ოკეი. და მოკლედ ასევე ცუდი ამბავი უნდა გაცნოთ. მე ვდივარ ცოტა ხნით YouTube-დან, რაღაც გარკვეული პრობლემების გამო ცოტა ხნით მივდივარ YouTube-დან. და აი ამიტომ რა მივდივარ YouTube-დან ცოტა ხნით, რაღაც პატარა ხარვეზები მაქვს და ანუ შანსი არა, რომ ამ ხარვეზებს გავუძლო მე ვიდეოში, ამიტომაც ხო ვიცით რა როგორია. და დღეს დიდი პარკური უნდა გავიაროთ, ამიტომაც და ჯერ ვართ, ასე ვთქვათ, რუქი ვართ ჯერ და ვნახოთ როგორ შემოწიალდება ამბავი და რა გამოვალთ. აი ეს რა არის? აჰა! და ხო, აი ეს ხარვეზები. და ეგ არა, მოკლედ. ანუ მხოლოდ ეს ხარვეზები. ძალიან ვცდილობდი, რომ ეს მე გამომესწორებია, მაგრამ არ გამომივიდა გამოსწორება სამწუხაროდ. და მომიწია YouTube-დან ცოტა ხნით დატოვება. შემოგთავაზეთ მე ძალიან კარგი ვიდეოები, მაგრამ ნახვებიც არ ქონდა, ლაიქებიც არ ქონდა, არც გამოწერები არ მაქვს უკვე. რაღაც ორჯერ გამომიწერეს და მე ჯერ აღარ. და ანუ ძალიან ცუდია რა. ძალიან ცუდია რა ჩემთვის. და ანუ ძალიან ბევრს წვალობ ჯერ ერთი. რატო არ მალაიქებთ რა ხალხო, აი მაგის გამო ვტოვებ YouTube-ს, რომ არ მალაიქებთ. ხო და ესაა პრობლემა. მეტი არ არის პრობლემა. უნდა დამალაიქოთ და უნდა გამომიწეროთ. ისე მე ანუ ვერ ვითამაშებ რა. ანუ რო არ მქონდეს მოტივაცია, ვერ ვითამაშებ რა, უნდა მქონდეს მოტივაცია. მაინც არ გეუბნებით, რომ აი ძმო, ამაზე მეშლება პრობლემა. იმენ ამაზე მოქვს პრობლემები. აი როგორ წვალ. და დამალაიქეთ რა, უკვე ნერვიულობ რა. ნერვიული გავხდი ისეთი, რა ვიცი, დალაიქ, ვალაიქ. რა თუნდა მაგდენი ამბავი, დალაიქ. და გამომიწე. ამიტომაც შემოგთავაზეთ აი ამ ხია პარკური. რომ უნდა დამალაიქოთ და გამომიწეროთ რა. No way. და ამ ხელა პარკურს იმისთვის გთავაზობთ, რომ არ მოიწვინოთ რა YouTube-ის დატოვება რაღაც, მაგრამ რო დავიწყებ თავიდან YouTube-ის განახლებას რა. აი რო დავიწყებ თავიდან YouTube-ის განახლებას, მაშინ გავივლი 1000 ლეველიან პარკურს. წარმოიდგინეთ 1000 ლეველი და ძალიან რთულია ეგ 1000 ლეველი. და პარკურის უკვე მე ისეც ხვდის, რომ ანუ ნორმალური აღარ ვარ რა, ნორმალური აღარ ვარ. ეს რა მეც ნორმალური აღარ ვარ რა პარკური ისეც ხვდის. და ეგ არა სულ ჯამში რა. ანუ ვეღარ ვივლი პარკურებს, ძალიან ბევრი პარკურები და იგივე არის ეს. მოკლედ დამალაიქეთ და გავივლი ყველაფერს, მაინც ცოტა რაჩა.